ნაძალადევის რაიონში მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის რეაბილიტაცია იწყება. აქ კრივის რინგი, საჭიდაო მოედანი, ასევე დიდი და საშუალო ზომის დახურული ტიპის საცურაო აუზები გათავსდება. სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 4 მილიონი ლარი გამოიყო და ის 2017 წელს დასრულდება. განახლებულ კომპლექსში სოციალურად დაუცველი ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა მუნიციპალური პროგრამა განხორციელდება. გაკეთდება მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი, რომელიც მოიცავს საცურაო აუზს, ჭიდაობის, კარატის და სხვადასხვა სპორტულ დარბაზებს. ეს ამ პროექტის მშენებლობა იწყება წელს ზაფხულში და ერთი წლის შემდგომ ჩვენ ამ პროექტს ჩავაბარებთ მოსახლეობას. ძალიან მნიშვნელოვან მშენებლობას ეყრება საფუძველი. სპორტული კომპლექსი, რომელიც მოიცავს ერთის მხრივ აუზებს და მეორე მხრივ როგორც ჭიდაობის, ასევე კრივის დარბაზს, გამოაცოცხლებს, დინამიკას შესძენს ქალაქის ამ ნაწილს ერთის მხრივ და მეორე მხრივ ჩვენი ახალგაზრდების და არა მარტო ახალგაზრდების სპორტული და ჯანსაღი ცხოვრების წესი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი.